chez moi, il ne serait pas assuré que nous nous sommes réunis socialement d'accord. Et à mes Strabi ucretu şemeslanır, sakıncılığı ve rapit ve zaten. Bu, kendi kompaniye, amşem skoloşi, am herkes problemi bir icarit, ne icare evi. Ki problem, promisini maktabı yarı, am kokan aşağı bir sasamaklı da mevmedim yoksa sasamaklı şehri bakam açıyor. Ve ben sayıda ege şu kadar haber var. O bir tane bakıyorum, kılat gasa gibi haber, simit olurum, raunda şey çoğalırsan, saydan itip finansa, ramu göbaz mı yiyeceğiz, ahali investori, ama gesiden emit olur, am gesiz, şem osavlu biz de, muge biz de, plas su, çizdeba, nahivari saati, mazhar çizdeba, didi angarişi, რესურსები შეზღუდულია, წყალი შეზღუდულია, დანადგარები შეზღუდულია, ძალიანაც რომ მოინდო 10 მეგავატს ვერ გამოიმუშავებ, ასე რომ გაცხადი ნათქვამი არ არის, მაგრამ აპელირება იმაზე რომ სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებს ვერ დაკარგოს, სახელმწიფო არ უნდა დაკარგოს ბიუჯეტის შემოსავლებს, მაგრამ იქნებ ამ შემოსავლებს ეს ხალხი იძლება, რა ასეთი შემოსავლები უნდა მიიღო იმისგან, რაც თავისთავად ცხადია. ბოლოს და ბოლოს ძროხა იწოლება იმას, რისი საშუალებაც მას გააჩნია. ხო სწორია? მეც მას უბრალოდ ვერ გამოადენ. ანდა არის ერთი გზა, უნდა დაკლა ეს. ხო? ეხლა როგორც ჩანს, ერთს კლავენ და მეორეს ადლევენ. არის ხო, ეს პრივატები როგორც ეკონომისტი დაკითხოთ, დასანანი არის, რომ ალბათ გიგრძიმართლებ ხადი არ არის აი ministris განცხადება აქამდე რაღაც აკეთებდა იგი მეტნაკლებად ხადი იყო თუმცა ემოციური იყო რა თქმა უნდა ახლა აბსოლუტურად ხადი არ არის ახლა აი ეს ერთი აი ადრეს და ვიპასუხოს ბატონ ბალაშანე დამხადება და შეხოთანო თუ გვეწყვით ჩვენ აი რა თქმა უნდა აპატიოთ იმ არაბებს 85 მილიონი არ გადახდა ის არ დაბრებოდა ჩვენ ბიუჯეტს აი სოციალური პრობლემების მოგვარებაში არაბებს იმდენი ფული აქვს რამდენი ჩვენ დინარი გვაქვს ეს ყველაფერი რომ არაბი ბიზნესმენების შესაძლებლობების მაქსიმუმი უნდა იქნას გამოყენებული საქართველოს ესე ამ არაბ არ ფაქტი ის არის რომ არაბ შეიძლება უცხო გადამივად ეს არ გადავიხდიო ამ ფულსთან რა ყოლა და ის ამ ეს გესტი თურმე დაღირებულა ხუთი ჩვენ შეგვიძლია ვიზარაუჯეს მოკ უფრო მეტი ძღადაცენ ვიფიქროთ სპონტანურად აგერ ფოთის მიდამოები ეს არის წყლით სავსე და რომიწვიან ბუნებით სავსე ჩავდიან კონკრეტის ლოკალური ზონა ლოკალური ზონა არაბებისთვის მათ შორის ემირატებში მცხოვრები შეძლებული ამარი არაბებისთვის ეს არის უნიკალური ადგილი იმიტომ რომ ავსებს იმ ნაკლულობას ტოტალურ ნაკლულობას რაც მათ აქვს თუ ჩვენ კიდე გეუბნებით, მართლაზე აქვს გადაწყვეტილი ჩვენი რეფორმების მამებს და ასე შემდეგ და ჯერჯერობით ისინი წინააღმდეგობას ვერც ქართველი ხალხიდან ხდებიან და ვერც ოპოზიციური ძალებიდან, ჩვენ კი შეგვიძლია მხოლოდ თქვათ ის და ამით ჩვენი მოქალაქეებისა და ყველა პასუხისმგებლობის მქონე ადამიანის გონებაზე ვიმოქმედოთ. ეს არის ჩვენი მიზანი, ხო? თუ ჩვენ გავყიდით, არაბები ამ ქვეყანას აუცილებლად იყიდით. სამჯერ არა? ამჟამად 300 ჰექტარი საუკეთესო ადგილი, რომელიც უნიკალური ეკოსისტემა, ბოლოს ახლა მოიწვიეთ აქ გარემოს სპეციალისტები და ის აგიხსნით თქვენ რატომ არის და თქვენ შესანიშნავად იცით იქაური კაცი ხართ, ხოლო რამდენად უნიკალური ეკოსისტემა. ეს ის მეურნეობა იქაი იქაი მასაგეონებით 3-4 მეტრ დაყრილია მიწა. ჩაოდია მშობელი. 15000 გემი შედის თვარცდები და კიდევ არა ამ ნაკლები ამდენი მიწითა და რიყის ქვითა არაბებთან შეერთებში და სანამ მათ ნავთობი გამოელევათ ისინი საოცარი გონიერებით იყენებენ იმ ფულს რომელიც არ და აშენებენ სულ სხვა ქვეყანას რომელიც და ყველები მეხავრე ხოლმე 25 წლის და 50 წლის მერე გეგმავენ საკუთარ ქვეყანას და მათი შემდეგ რაც თვითონ არ იქნებიან მათი შვილებზე და შვილიშვილებზე ფიქრობენ და ყველა დაბადებულები რატის მოქალაქეს ბანკში თანხას უდებენ და აი როდესაც ამას გააკეთებ ხელისუფლება მერე ჩვენ შეგიძლია არჩევის პრინციპიდან გამომდინარე გააკეთო ის რომ მიიღო რაღაც გადაწყვეტილება ბოლოს მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია მძიმე მომენტია
Adam Michnikma, ეს ძალიან ინტელექტუალურ შეხვედრას ისაუბრა პოლონეთზე და ძალიან ძიმეთ ისაუბრა, არანაკლებ ძიმეთ ისაუბრა საქართველოზე და იმ მისი ოფნის პერიოდზე 2007 წელს, როცა ის ნოემბრის მოვლენების შემდეგ იყო. Და მან პოლონეთის მაგალითზე მოიყვანა თანამედროვე ბოლშევიზმის ფორმულა. Ne ფიქრობთ ჩვენი და ასეც ამერიკისაა რომ ჩვენი მაყურებლები ინტელექტით არავის ჩამოუვარდებიან, ამიტომ ის სიტყვა რომელიც მიხნიკმა ძალიან ინტელექტუალურ აუდიტორიას შეხდენა, უცნობი სიტყვა, მაგრამ საქმეს ყველაზე კარგად გამოხატავს, მეც თქვენი ძმებით ბოდიშიც მოხდით ვახცენებ, იმიტომ რომ არსობრივად ეს ყველაზე მძიმე და შემძლელია. Мам თქვა რომ ნეობოლშევიკებს აქვს ფორმულა და რუსული აბრევიატურა, იცით თქვენი რუსულად სრულა. ბსმ. Блядь, сейчас мы. Это я говорю, твой не деда, сахла не вар. Ахла член вар. Там я говорю, да, бодишь говорить. Член умрал не суба вар. Член это вар. Член асад гинда им аз Сашиши рамия, им это ром. Амаса тависи контр шедегеби, амас мукова тависи контр реакциеби да, член аргвинда ром. Ам мимართულებით განვითარდეს ცხოვრება. Умравлецობაში ყოფნა არ ნიშნავს იმას, რომ გააკეთებ იმას, რაც შენ გინდა. Ну, онда да агетებენ, гесებს, რუსებს აძლევენ, სპორტებს, არაბებს აძლევენ, ამ ავტოსადგომებს, ებრაელებს აძლევენ და ჩვენამში თვაქო. Или баба, газадодебу сайтерсо, пособрехат утсерат гелнабит, или малобам, დაგვეგოდეთ ბატონებო, საინფორმაციო შემოგო, ბატონი აკაკესაც ერთ ყოლებას თუბრას, ამ მესამე ბლოკის შემდგომ აბარერი იქნება, მე მგონი ალბათ ამ თემებზეც გვექნება იქ საუბარი, დაგვეგოდეთ. Agida ertha mogesalmaz batonebo da minda shemoktavado saubari baton akagi asotsiatsia da dimaloba baton akagi momzali chentan baranfidobs nebaguli ro masir shegi piret ro momzaneguli qavit aya samokhalako krebis inicijativa da dakavshirebi da pirlodishi tkeni azri ma interesebs aya namuvil a eset vot molenebis garshemo igive pereli araris es აა მოკლე და რაღაც მოკლევადიანი ინციდენტი ძალიან მიზანი მასული და რაღაცა სულად გასულებული ინციდენტი არის. თქვენი აზრი ამის გარშემო ძალიან ბევრ რაღაცაზე მითხა გესაუბროთ ბატონო აკაკი, მოდი საერთ პერერზე გითხარით 2-3 წელს. აა ბევრი ადამიანი მიხვდა რა, ჩოთროკენ არის საუკეთესო ილუსტრაცია ამ ხელისუფლების და კერძო სამკაშვილის და ყოველთ უგუნური მოქმედების როგორ წაიტრამახოს ცოტა გასულებს ისე შემოიყვანა. Ведь в зоопарках я ходил, партнёры, ну, гавизианят, всё-таки, сачи сицховели, хо. Ромаль тетхела там გამომხтари галиида, да этхо дактора. Лишь моатасс галиаши, ну, საკმაოდ дичи, хорошо, это заметить нерводия. Да, это не его там. Вообще, не его, нерводия, да, что, да, что здесь я уყვდებულა თუ ყო. Запатарал, да, заметить нерводия. Надо მეორე 12000 ракета ჟანგიანი, მაგრამ აქვს ისე შეიძლება კიდე გალიაში ჯოხით და უჩხიკი გამომა და გამოვარდა ისევ რა და ეს დასავლეთის როგორ არის ისე რომ რა თქმა უნდა მისი ძალისხმევით მოხდა რომ აი ტელევიზ დახნა სხვა ერთი სოფელი იყო ბოზდაბურის ახალგორზე იმაზე კიდე გვაწოლებენ და პროცესი დაიწყებოდა ხო გამოხდა იმდეს ჯერ დაიძალა რომ პატრიარქთურმე ამანასწავლა რამდენი ლაპარაკა მეძლევთან? ნადა და მის გამოშემოვარდნენ, ბატონო. თქვა რომ აი ასია რაღაცა და რუსი ხო ხედა თუმანა მოვალო და აბა თუ მოვალო და აბა ის გამოშემოვარდნენ. არის ეხა მაგინან შეხდება მოვისმენენ და ის ისე განაცხადებდნენ. ნატილები შემოვიდნენ და ამიტომაც შემი. ისინი ხო რასაც გინდა იმას მოიმიზოდნენ და განაცხადებდნენ. დავასაო. აბა ამჯერად ეხლა ხო? ახლა